ჯო მეგრელი ტრეჩუნ თამაშობს. ე ფუტბოლს წინასწარ დავიწყე აქ. ონლაინში თამაშობ და გადავხედე თაბა როგორი გუნდი ყავს. და ვუდიგე რატო უყენია თავდასხმაში? ეტყობა აქ როგორი გუნდი ყავს, მაგრამ ონლაინში რო თამაშობ ეგეც. მაგას წყალი არ გაუვა. მოდი ბებიტოს თამაშობ ჯერ, როცა აუ გოცერკა შეცვლა მინდოდა რაიში, მაგრამ არა უშავს. ითამაშოს და დავიწყე. ცოტა ლაგები. ხო ვიღებ ბიჭო ეს კი. Hello everybody and welcome to today's match. Thank you.
complicated. Good job, I know. Hello attendees, this is a lost children's announcement. Would the father of a boy in a yellow t-shirt kindly make his way to the information center? What did draw Felix and Gerard? I missed some. Substitution on the field. Number 7, Bebeto. Coming on to replace him is number 20, Mbappe. The attendance for this match was 72,306. Indicated.
ჩვენი ბოლოსი და ბიჭო ეს რა ხდება აა კარგი ვარ თუ და ტოტა 50 მატჩი მასამაშები ან 50 მატჩი ესენი არ მაინტერესებს მე კიდე აი დაგიმ ვიდეოები და ლაიქით ვიდეო გამოიწე და ხი და გააქტიურეთ ზარის ხილი აბა ჰე და აბა ხო.